სხეულში თავად სიცოცხლე სახლობს. როცა სხეულში ტკივილი წვალობს, სიკვდილს შესცინის დაგეომება. ეს შენი გზა შენ უნდა განულო, ხემაროჩენია სულს ნაჭებად. როცა ტკივილი სხეულში წვალობს, უნდა დაუძვრეფლით გარებას. სასოზარ კვეთა ფიქრთან წაწლავობს, ბუდეს მოუშლი და ჰავა ტრდება. როცა სხეულში ტკივილი წვალობს, დაართობ შენი ჰამაჰოება. იქვე სიცოცხლე ვაზივით ხარობს, მიწა და ჩამარხულს მზენადრება. როცა ტკივილი სხეულში წვალობს, და სადგაღწევის ჟინი ხვევდება. ტკივილში თავად სიცოცხლე სახლობს, ტკივილში უფლის ნება ვლინდება.